BMG. Marketplace ხრუშოკების ჩანაცვლებისთვის მერია პროექტის მისაღებად ემზადება რა პირობებით შეერჩევა კომპანია, რომელიც ავარიულ ბინებს გადაიბარებს და მოსახლეობას ახალ საცხოვრებელ ფარდს შესთავაზებს. უმოქმედო მეტროსადგურები, უფასო ავტობუსები, დროებითი სპეციალური მარშრუტები დედაქალაქში. ბოლო ინფორმაცია მეტროს მემანქანეების მიმდინარე გაფიცვიდან რამდენიმე წუთში. საქართველოსა და შვეიცარიას შორის გეოგრაფიული აღნიშვნების ურთიერთაღიარების შეთანხმება გაფორმდა საქმის კურსისთვის. თელარა გელანტიასა და გურამ ხუნდაძის სიუჟეტი ბერნიდან. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუწყობთ. მოგესალმებით, გუყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93 და 5 102 და 8-ზე. უმოქმედო მეტროსადგურები, უფასო ავტობუსები, დროებითი სპეციალური მარშრუტები დედაქალაქში. ეს წინადადება შეიძლება ერთი შეხედვით ცუდი საარჩევნო სლოგანი ვიჯღერს, მაგრამ 2018 წლის 4 ივნის სწორედ ასეთი გარემოა თბილისში. მეტროს მემანქანეები ხელფასის გაზრდას თბილისის მერმა მემანქანეების გაფიცვას დილიდან საგანგებო განცხადებით უპასუხა და მათ გადაწყვეტილებას შანტაჟი უწოდა. კახაკალაძე უკან დახევას არ აპირებს, გაფიცულებს სახელმწიფო მოვალეობებსა და თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ მათთვის დადგენილ შეზღუდვას ახსენებს, რომ სამუშაო საათებში გაფიცვა არ შეუძლიათ. მემანქანეებთან ერთად ახლა ჩვენი ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი იმყოფება, რომელიც მოგაწვდის ბოლო ინფორმაციას, რას აპირებენ ისინი. ელენე, შუადღემშვიდობის. მეტროს გაფიცული მემანქანეების შიმშილობის ფონდზე ამ წუთებშიც არიან შეკრებილნი გლდანის დეპოში და გაფიცვა მიმდინარეობს. როგორც ისინი აცხადებენ, გაფიცვა არ შეწყდება მანამ, სანამ მათი მოთხოვნები სრულად არ დაკმაყოფილდება. მაყურებელს შევახსენებ, რომ მეტროს გაფიცული მემანქანეები მოითხოვენ ხელფასის 45%-ით ზრდას. ჩვენ დღეს მოვისმინეთ თბილისის მერის კახიკალაძის განცხადება, მისთვის მეტროს მემანქანეების მოთხოვნა მიუღებელია. მათთან მერის წარმომადგენლები დღეს არ გამოჩენილან, სამაგიეროდ ცოტა ხნის წინ აქ იმყოფებოდნენ თბილისის საკრებულოს ქართული ოცნების დეპუტატები და ასევე აქ მოვიდა პარლამენტის დეპუტატი ბექა ნაცვლიშვილი. მათ დახურულ კარს მიღმა გამართეს შეხვედრები გაფიცულ მემანქანეებთან, როგორც შეხვედრის დაწყებამდე ბექა ნაცვლიშვილმა ჟურნალისტებთან განაცხადა, საკმაოდ ხისტი დამოკიდებულება იგრძნეს თბილისის მერიის სატრანსპორტო კომპანიის წარმომადგენლების მხრიდან. ის მზადყოფნას გამოსთქვავს, რომ ჩაერთოს მოლაპარაკებების პროცესში, თუ რა თქმა უნდა ორივე მხარის მხრიდან იქნება ამის მზაობა. შეხვედრა უკვე დასრულებულია, თუმცა ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ მისი კომენტარი, რომელიც შეხვედრის დაწყებამდე გააკეთა. მიმდინარეობდა მოლაპარაკება, რომელმაც შედეგი არ გამოიღო. აქედან გამომდინარე, ცოტა ისეთი ხისტი დამოკიდებულება ვიგრძენით ზოგადად, ესე იგი, სატრანსპორტო კომპანიის ადმინისტრაციის მხრიდან, ამიტომ გვაინტერესებს რას ეფუძნება ეს ყველაფერი. აქედან გამომდინარე, ვეცდებით, რომ გავარკვიოთ რა ხდება. ესე იგი, მე ხისტი პოზიცია და დამოკიდებულება. ამას მნიშვნელობა არ აქვს ადმინისტრაციის მხრიდან. მერიის მხრიდან, მერიის სტრუქტურა, მერიის მხრიდან და ადმინისტრაციის მხრიდან. როგორც ცნობილია, სასამართლომ მეტროს მემანქანეებს სამუშაო საათებში გაფიცვის უფლება შეუზღუდა. დღეს აქ იმყოფებოდნენ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები, მათ შორის ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე, როგორც სულხან სალაძე აცხადებს, სასამართლომ არასამართლიანი გადაწყვეტილება მიიღო, რადგან ამ ადამიანებს აქვთ კონსტიტუციურად მინიჭებული უფლება გაიფიცონ. თუ მხარეთა შორის სამართლებრივი დავა გაგრძელდება, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ მზადყოფნას გამოთქვამს იურიდიული დახმარება გაუწიოს მეტროს მემანქანეებს. Თქვათ ის, რომ ის რაც დღეს ხდება არის სასამართლოს უკანონო გადაწყვეტილების შედეგი. ამ ადამიანებმა მიუხედავად იმისა, რომ აბსოლუტურად არ ლოგიკური და უსამართლო იყო სასამართლოს მიერ ნათქვამი, რომ გაიფიცეთ ოღონდ, გაიფიცეთ არასამუშაო საათებში, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ თავიდანვე შევაფასეთ და ვთქვით, რომ ეს გადაწყვეტილება იყო უკანონო, ადამიანებმა დაიცვეს ეს მოთხოვნა გაიფიცნენ არასამუშაო საათებში და დღეს უკვე ისინი ვერ გადიან სამუშაოდ, არა იმიტომ, რომ თქვათ გაფიცულები არიან, არამედ იმიტომ, რომ სამედიცინო პერსონალი არ აძლევთ მათ ამის საშუალებას. ეს ადამიანები და ამ ადამიანთან მიმართებაში მმართველობა გადაწყვეტს, რომ სამართლებრივ დავაში შევიდეს, ჩვენ ბუნებრივია მზადვართ, რომ დაუდგეთ მათ გვერდზე და ჩავართოთ ამ პროცესებში.
ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ გაფიცულ მეტროს მემანქანეებს, როგორც ისინი აცხადებენ, მათი მოთხოვნა ხელფასები გაიზარდოს 45%-ით საკმაოდ ლეგიტიმური მოთხოვნაა, თუმცა პარალელურად ამისა ჩვენ დღეს მოვისმინეთ თბილისის მერის კახი-გალაძის განცხადება, სადაც ის საუბრობს, რომ მეტროს მემანქანეთა ხელფასები გაცილებით მეტია, ვიდრე პოლიციის თანამშრომლების, სასწრაფო დახმარების თანამშრომლებისა თუ მეხანძრეების. დღეს ჩვენ თან საუბარში მეტროს მემანქანეები აღნიშნავენ, რომ კახა-გალაძის მიერ დასახელებული 1400-დან 1800 ლარამდე სახელფასო სარგო მათ არასდროს მიუღიათ, შესაბამისად მათი ხელფასი 1150 ლარს არ აღემატება. ნამდვილად არ არის რეალური, მე შემიძლია ვთქვა, რომ მემანქანის ტარიფი არის 6.92 თეთრი. ხელზე ასაღებს ვიძახი და მემანქანის სამუშაო საათებს შეადგენს 150 საათს. ელემენტარული არითმეტიკა ეს გამოდის 1038 ლარი. არის გარკვეული დანამატები, მაგრამ ეს ვერ ხდება საშუალოდ 1150 ლარს და არავით არის 1500 ლარი და 1800 ლარი. ჩვენი ძირითადი მოთხოვნა არის ხელფასების მატება 45%-ით. არა, ეგ სრული აბსურდია, ტყუილია, მაგდენი რო ქონდეს, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ ხელფასის დაკლებას ვიტყობ და არა მომატებას, ხო? იმიტომ ჩემი ძირითადი ხელფასი გამოდის და საშუალო არის 1060 ლარი. ნუ რაც შეეხება ჩვენ სანამდე ვაპირებთ, ალბათ გამოჩნდება კეთილინება. საიდანაც უნდა იყოს ქალაქის მერიდან და ალბათ წამოვა იმ ჩვენს წინადადებაზე და ალბათ მოხდება, ველოდებით ჩვენ. როგორც გაფიცული მეტროს მემანქანეები აცხადებენ, მათი მოთხოვნა არასდროს ყოფილა ხელფასების მატება მომხდარიყო მეტროს მომსახურების ტარიფების ზრდის ხარჯზე, რაზეც თბილისის მერი აპელირებდა დღეს გაკეთებულ განცხადებაში. ჩვენ კიდევ ერთხელ შეგვიძლია მოვისმინოთ კახი-გალაძის განცხადება. ამ განცხადების შემდეგ მისმა მოადგილემ ირაკლი ხმალაძემ არ გამორიცხა, რომ მეტროს თანამშრომლების პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. მემანქანეთა მოთხოვნა მათი სახელფასო სარგოს 45%-იანი ზრდასთან დაკავშირებით. ნიშნავს მეტროს საფასურის ავტომატურ ზრდას. მემანქანეთა ხელფასები, რომელიც დარიცხვით შეადგენს 1400-დან 1800 ლარს, გაცილებით მაღალია ვიდრე პედაგოგების, სასწრაფო დახმარების ექიმების, პატრულის თანამშრომლების, მეხანძრე მაშველების ხელფასები და თავად მეტროს სხვა თანამშრომლების. მემანქანეთა გაფიცვა ეწინააღმდეგება სასამართლოს გადაწყვეტილებას. მეტროს გაფიცული მემანქანეები ამ დრომდე არ წყვეტენ აქციის ფორმატში, გლდანში მდებარე დეპოში განცხადებების გაკეთებას. ისინი აცხადებენ, რომ არაპირებენ დაშლას მანამ, სანამ მათი მოთხოვნები არ იქნება დაკმაყოფილებული. რაც შეეხება წამოვა თუ არა თბილისის მერია მოლაპარაკებების ფორმატზე, ჯერჯერობით უცნობია. როგორც მემანქანეები აცხადებენ, ისინი მზად არიან კიდევ ერთხელ მოლაპარაკებების მაგიდასთან დასხდნენ. მადლობა ელენე გოგბერაშვილმა მოგვაწოდა ბოლო ინფორმაცია გაფიცვიდან, რომელიც ამ წუთებში მიმდინარეობს და როგორც გავიგეთ მეტრო, ასე ვთქვათ, ამ წუთებში პარალიზებულია და მემანქანები დაშლას არაპირებენ. ისევ დედაქალაქის ფარგლებში ვrჩებით, ბოლო 4 წელია თბილისის მერიიდან თუ საკრებულ და ხშირად გვესმის, რომ ხრუშჩოვკის ტიპის სახლები ავარიულ მდგომარეობაშია და მათი ჩანაცვლებაა საჭირო. ამ პრობლემაზე თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ავტორებმაც მიუთითეს და სხვათა შორის სწორედ ვარკეთილიდან ურჩიეს ქალაქის ხელმძღვანელობას დაეწყო ერთიანი პროექტის გაკეთება, რომელიც ქაოტურ განაშენიანებას თავიდან აგვარიდებს. თბილისის ყოფილი მერის მმართველობისას ხრუშჩოვკები მისი განცხადებების მსგავსად ადგილზე დარჩა, მოქმედ მერს კი მცდელობა აქვს ინტერესთა გამოხატვა გამოაცხადოს და პირველ ეტაპზე დაახლოებით 160 ოჯახი ახალი ბინებით უზრუნველყოს. რა მოთხოვნები ექნება დედაქალაქს იმ კომპანიისთვის, რომელმაც ვარკეთილის მესამე მასივში 3 კორპუსი უნდა აიღოს და მათ ნაცვლად ახალი ააშენოს, ვეცდებით ქონების მართვის სააგენტოს უფროსთან ირაკლი თავართკილაძესთან გავარკვიოთ. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში რომ გვერთვებით და თავდაპირველად აგვიხსენით რა პირობებით შეარჩიეთ ეს 3 კორპუსი, რომელთაც უნდა დემონტაჟი გაუკეთდეს და შემდეგ უკვე ინვესტორმა ახალი ააშენოს, იმიტომ რომ მსგავსი სიტუაცია მეწნაკლებად ამავე ტიპის ნაგებობებისთვის არის ქალაქის სხვა უბნებშიც. რა თქმა უნდა, ჩვენ დავეყრენით როგორც გეგმის ჯგუფის მონაცემებს, ასევე ჩვენი კვლევებით ადგილობრივი გამგეობების ჩატარებული კვლევების საფუძველზე შეირჩა ისეთი უბანი, სადაც ყველაზე მეტი ავარიული
ხრუშოვკის ტიპის შენობა ნაგებობები იქნა, ასევე ჩვენ შერჩევის პროცესში ხელმძღვანელობდით იმ პრინციპით, რომ მიმდებარედ უნდა ყოფილიყო ტერიტორიები, რომ მოქალაქეებს, რომლებსაც მოუწევდა თავის საცხოვრებელი ბინის დატოვება და გადასვლა ახალ საცხოვრებელ ბინაში, მათი ადგილმდებარეობა არ შეცვლილიყო და ასე ვთქვათ, იმ რადიუსში და იგივე უბანში დარჩენილიყვნენ. სწორედ ასეთი აღმოჩნდა პირველ ეტაპზე ვარკეთილის მესამე მასივი, ხოლო შემდგომში ჩვენ აუცილებლად სხვა უბნებზეც ვაპირებთ და ვგეგმავთ შესაბამისი ინტერესთა გამხატვების გამოგზავნა. იქნება თუ არა განსხვავებული, ასე ვთქვათ, ყველა უბნისთვის პროექტი, ანუ მე ვგულისხმობ იმას, რომ ყველა უბანში გეგმება თუ არა დემონტაჟი, თუ ამის საჭიროება იქნება, თუ გადავალთ სხვა ეტაპზე, რენოვაცია განახლებაზე, არის თუ არა ეს გათვალისწინებული უკვე დაგეგმილი. როგორ მოხდება ამ ჩანაცვლება? პირველ ეტაპზე უნდა შევაფასოთ მათი ავარიულობის მდგომარეობა. ზოგიერთი შენობა ნაგებობა შეიძლება დაექვემდებაროს რეაბილიტაციას, თუმცა ამ შემთხვევაში ამ ეტაპზე გამოცხადებული შენობა ნაგებობის ნაწილში ისინი არ ექვემდებარიან რეაბილიტაციას, აქედან გამომდინარე მოხდება მათი დემონტაჟი. ბატონო ირაკლი, აი ხა აქვე გითხავთ, ბარემ ტერიტორიებზე. თქვენ ძანეთ, რომ უნდა შევაფასოთ ავარიულობაო, ან მდგომარეობა და ამ მხრივ არანაირი სამუშაო არ დაგახვედრათ მერის წინა ადმინისტრაციამ, რომელიც ჯერ კიდევ 4 წლის წინ თუნდაც წინა საარჩევნო პროგრამის ფარგლებში და თუნდაც შემდეგ აპირებდა გარკვეული კვლევის ჩატარებას ყოველ შემთხვევაში. არანაირი საფუძველი არ მოგცათ მათმა მცდელობამ? ჩატარებულია კი ბატონო, ზუსტად ამ კვლევებზე დაყრდნობით ჩვენ დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება ვარკეთილთან მიმართებაში და მომავალში შემდგომშიც გარკვეული პერიოდულობით გადაწყვეტილება შესაბამისად, თუმცა გადაწყვეტილების კონკრეტულად ქალაქის მასშტაბით არ არის იქნება. რა თქმა უნდა, არა, ქალაქის მასშტაბით არის ჩატარებული, მაგრამ კვლევა, ნებისმიერი კვლევა ჩვენ გამოცხადების მომენტში, როდესაც გავაკეთებთ გამოცხადებას შესაბამის ლოკაციაზე, დამატებით კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, შეფასებული იქნება არა მარტო იმ ნაწილში კონკრეტული შენობა რამდენად მდგრადია თუ არა მდგრადია, არამედ იმ ნაწილში თუ რომელ შენობებზე უნდა მოხდეს პირველ რიგში რეაგირება, რომელი შენობების ჩანაცვლება უნდა მოხდეს, ანუ ერთმანეთთან შედარება და ანალიზის შედეგად უკვე ეტაპობრივად გადაწყვეტილებების მიღება. დიახ, ამ შემთხვევაში მინდა გითხოთ, რას მოიცავს ის შეთავაზება, რომელსაც თქვენ ამ შემთხვევაში კერძო სექტორს უკეთებთ. რატომ უნდა იყოს ეს პროექტი მიმზიდველი მათთვის, აქ საუბრობთ ბიზნესზე და ბიზნესს რა თქმა უნდა თავის საკუთარი ინტერესები ექნება. ჩვენ ინვესტორებს თავაზობთ 30,000 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთს ვარკეთილის მესამე მასივის მიმდებარედ. მიწის ნაკვეთი სრულად სიმბოლურ ფასად ერთლარად გადაეცემა ინვესტორს. ინვესტორი ამის სანაცვლოდ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ გვაძლევს მინიმუმ 7,500 კვადრატულ მეტრ ფარდს, ხოლო შემდგომში უკვე კონკურენციით გამოვლენილი იქნება, გამარჯვებულის გამოვლენა დამოკიდებულია ზუსტად იმ ციფრზე თუ ვინ უფრო მეტ ფარდს შემოგთავაზებს. აქედან გამომდინარე მიგვაჩნია რომ ჩვენ ინვესტორისთვის ერთი რომ მიწის ნაკვეთი 30,000 კვადრატი გადაეცემა სიმბოლურ ფასად ერთლარად და ასევე ჩვენი არქიტექტურული სამსახურის მიერ უკვე შემუშავებულია განაშენიანების რეგულირების გეგმა და მიღებულია გეგმა შესაბამისად უკვე გარკვეული ეტაპები პროექტირების ნაწილშიც. ბატონო, გქონდა თუ არა შეხვედრები მანამ სანამ შეთავაზებას გაუკეთებდით ბიზნეს დეველოპერებთან, მშენებლებთან, ადამიანებთან, დაინტერესებულ ასე ვთქვათ წრესთან, ვინ შეიძლება რომ ეს პროექტი საკუთარ თავზე აიღოს. რა თქმა უნდა, ჩვენ გავმართეთ გარკვეული შეხვედრები, ეს იყო როგორც ჩვენი ინიციატივით, ასევე გარკვეული ბიზნესის წარმომადგენლებისგანაც იყო ინიციატივა. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი პროექტი, ანუ ინტერესთა გამოხატვა მორგებულია ბიზნესზე და შესაბამისად გათვლილია იმაზე, რომ მომგებიანი იყოს ინვესტორებისთვის. რა თქმა უნდა, ძირითადი ფუნქცია არის სოციალური და რა თქმა უნდა, ძირითადი მიზანი არის, რომ ჩანაცვლდეს ავარიული შენობა ნაგებობები, თუმცა იმ ბიზნეს ინტერესების გარეშე ვერ მოხერხდება, მუნიციპალიტეტი ვერ შეძლებს თავისი სახსრებით სრულად ჩანაცვლებას ქალაქში ავარიული შენობა ნაგებობის. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიწევთ ბიზნესს და ვფიქრობთ, რომ ჩვენი შეთავაზება ბიზნესისთვის უნდა იყოს საინტერესო იმ გარკვეული წინარე პერიოდებში კონსულტაციების საფუძველზე. ბატონო ირაკლი, თქვენ ბიზნესი, ასე ვთქვათ, ადრეც მოიწვიეთ, ყოველ შემთხვევაში მერიამ, პირადად თქვენ თუ არა და პროექტი ვარკეთილის ავარიული შენობების ჩანაცვლებასთან დაკავშირებით თქვენი სააგენტოს ვებგვერდზე უკვე განთავსებულია საკმაო პერიოდია. დაახლოებით 5
2600 ოჯახის დაკმაყოფილების მიზნით შესთავაზეთ ეს პროექტი, მერიამ შესთავაზა ყოველ შემთხვევაში ბიზნეს, მაგრამ რა მიიღეთ აქ შედეგად? ანუ ეხლა გვაქვს სახეზე ასეთი ფორმატი, რომ 160 ოჯახისთვის ვფიქრობთ თავდაპირველ ეტაპზე ამ ხრუშოვკების ჩანაცვლებას, მაგრამ თქვენ უფრო მასშტაბური გეგმები გქონდათ 5600 ოჯახის დაკმაყოფილება გსურდათ და რატო ვერ მოხერხდა ასე ვთქვათ, აქამდე ინტერესი არ იყო? უფრო მასშტაბურიც მახსოვს მემორანდუმი ერთ-ერთ არაბულ ჯგუფთან 600 მილიონის ინვესტიციაზე, ხო? საუბარი იყო 800 ხრუშოვკის ტიპის ჩანაცვლებაზე. მაშინ ირაკლი შიხიაშვილმა მოაწერა თუ არ ვცდები ხელი ამ ხელშეკრულებას, მემორანდუმს. სამწუხაროდ ციფრებთან დაკავშირებით დეტალები მე არ მაქვს და ამიტომ ზუსტ პასუხს ვერ გაგცემ, თუმცა რაც შეეხება პრინციპს, მე მინდა აღვნიშნო, რომ ამ შემთხვევაში ეს ანუ პრინციპულად ძირეულად განსხვავებული პრინციპი არის ჩვენს მიერ შეთავაზებული პროექტი იმ პროექტისგან, რომელი პროექტიც თავის დროზე წარმოდგენილი იყო. აქ მნიშვნელოვანია, რომ ეს არის პირველი საწყისი ეტაპი და მას შემდეგ რაც მოხდება დემონტაჟი არსებული შენობა-ნაგებობების, ავარიული შენობა-ნაგებობების, იმ ტერიტორიებზე ასევე ამ ტიპით გაგრძელდება ინტერესთა გამოხატვები, რაც ზუსტად იმას გამოიწვევს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ დომინოს პრინციპით, ანუ გამონთავისუფლებულ ტერიტორიაზე გამოვაცხადებთ ახალ ინტერესთა გამოხატვებს, რასაც შეუძლებთ, რომ მივახციოთ მაქსიმუმს, ანუ პირველი საწყისი მიწა მოიძია მუნიციპალიტეტმა და ასე ვთქვათ თავისი წვლილი შეიტანა ამ საქმის დასაწყებად, ხოლო შემდგომი მიწის ნაკვეთები იქნება ის გამონთავისუფლებული მიწის ნაკვეთები, რომელსაც კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით საწყის ეტაპზე როდის გამოაცხადებთ ინტერესთა გამოხატვა, შეგიძლიათ გითხრათ? ინტერესთა გამოხატვა წინა კვირაში გამოცხადდა მთავრობის გადაწყვეტილებით უახლოეს დღეებში შესახებ ინფორმაცია და რამდენადაც გადავამოწმეთ ადმინისტრაციაში ჯერჯერობით არ იყო დაწყებული გუშინ ყოველ შემთხვევაში პროცედურები. უახლოეს დღეებში განთავსდება ჩვენს ვებგვერდზე გარკვეული ტექნიკური მიზეზების გამო, როგორც არის მათ შორის თარგმნაც, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული დაინტერესება უცხოელი ინვესტორებისგან, შემთხვევით მიმდინარეობს თარგმნის პროცესი, პროცესის დასრულების შემდეგ იგი განთავსდება ჩვენს ვებგვერდზე და განთავსებული იქნება დაახლოებით 2 თვის განმავლობაში. რა პერიოდშიც ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, როგორც ქართველს, ასევე უცხოელ ინვესტორს შესაძლებლობა იქნება გაიცნოს დამატებით ყველა დეტალებს. ასევე შესაძლებელია ჩვენი კოლ-ცენტრის ან ჩვენი ასე ვთქვათ მერიაში მოსვლით ნებისმიერი დეტალის და ნებისმიერი ინფორმაციის მიღება. დიახ, პირობები თავად როგორია, ასე ვთქვათ, ამ ინტერესთა გამოხატვის, ანუ მე ვგულისხმობ ვადებს, თქო ინვესტორმა რა ვადაში უნდა აშენოს ამ 30000 კვადრატულ მეტრზე საცხოვრებელი კორპუსები, ანუ რა პირობებია ინვესტორებისთვის? თქვენ ახსენეთ, რომ საერთაშორისო ინტერესებაც არის, საიდან, რომელი ქვეყნებიდან და რომელი კომპანიებიდან, ხო შეგიძლიათ გითხრათ? დაახლოებით სამწუხაროდ ვერ დაგისახელებთ კომპანიების სახელებს, რაც შეეხება ვადები დაახლოებით ვადები შემიძლია მოგახსენოთ. ეს არის პროექტის დასრულება, ანუ გამარჯვებული პირის გამოვლენის შემდგომ პროექტის დასრულება და შესაბამისი ნებართვების მიღებას ჩვენ ვფიქრობთ, რომ ინვესტორი მაქსიმუმ 9 თვის ვადაში შეძლებს, ხოლო შემდგომში უკვე მშენებლობას და შესაბამისი რემონტით მერიისთვის, მუნიციპალიტეტისთვის აღნიშნული მიწების გადმოცემას ვადა, ეს არის 24 თვე, 2 წელი, 2 წლის ვადაში კომპანიამ უნდა გადმოხცეს, რის შემდეგაც უკვე მოხდება აღნიშნული პირების ასე ვთქვათ გადაყვანა ახალ საცხოვრებელ ფართობში. დიდი მადლობა ირაკლი, თავარდქილაძესთან. და შეიძლება ითქვას, რომ 3 წლიანია დაახლოებით. დიახ, ირაკლი თავარდქილაძესთან საუბრობდით პროექტზე, რომელიც მერიამ უნდა დაიწყოს, პრინციპში ინტერესთა გამოხატვა გამოცხადებულია და ეს ტექნიკური დეტალების შემდეგ განთავსდება კიდეც და დაიწყება წინადადების მიღება. ვემშვიდობებით მას და განმოგზავნებთ ეთერს. თბილისი ინტერნეტ მართლობის საკითხზე საერთაშორისო ფორუმს პასპინძლობს ღონისძიებას 2 დღის განმავლობაში ევროპის ქვეყნებიდან და ევროსტრუქტურებიდან 500-ზე მეტი სტუმარი დაესწრება ფორუმის პარკლებში. განხილული იქნება ისეთი თემები, როგორიც ადამიანის უფლებების დაცვა ინტერნეტში, გამოხატვის თავისუფლება, კიბერუსაფრთხოება, მონაცემთა დაცვის შესახებ რეგულაციები და ასე შემდეგ. ღონისძიებას ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილით შეუერთდა, რომელიც პირველი დღის გზავნილებს გაგოცნობს. მოგესალმებით. სალომე, შუადღემშვიდობის. შუადღემშვიდობის. უნდა იყოს თუ არა რეგულირებული ინტერნეტი იმისთვის, რომ დაცული იყოს ადამიანის უფლებები, გამოხატვის თავისუფლება, მონაცემთა დაცვა, ინტერნეტში ბავშვთა უფლებები და ასე შემდეგ. სწორედ ამ საკითხებზე მსჯელობდნენ დღეს ინტერნეტ მართლობის ფორუმზე ევროდიკ 2018, რომელიც საქართველოში პირველად იმართება, როგორც აღინიშნა. გამომდინარე იქიდან, რომ ინტერნეტი ყოველდღიურად სულ უფრო ხელმისაწვდომი ხდება, იზრდება მასთან დაკავშირებული რისკებიც, როგორც აღნიშნეს სხვადასხვა სახის და პირების უფლებების დაცვა. როგორ უნდა მოხდეს ამ პრობლემების მოგვარება და უნდა დარეგულირდეს თუ არა ინტერნეტი, დღეს ეს შეკითხვა ჩვენ ინტერნეტ ფორუმზე დავსვით.
სიტყვა რეგულაცია ძალიან უხეშად ჟღერს, თუმცა ნათელია, რომ ჩვენს წინაშე დგას პრობლემები, რომლებიც უნდა გადაჭრათ და ეს პრობლემები აქვს ამ პროცესში ჩართულ სხვადასხვა მხარეს. ერთადერთი რაც უნდა გავაკეთოთ არის ის, რომ უნდა ვიმუშაოთ ერთად. ალბათ გარკვეული რეგულაციები ხანდახან საჭიროა, მაგრამ მეორე შემთხვევაში მნიშვნელოვანია ერთად მუშაობა. ახლა ვართ იმ ეტაპზე, როცა ევროპა მივიდა დასკვნამდე, რომ აუცილებელია გარკვეული წესების შემოღება იმისთვის, რომ პატივისცეს ადამიანის უფლებებსა და ფუნდამენტურ თავისუფლებებს ახლა უკვე ინტერნეტში. მათ შორის საუბარია იმაზე, რომ მედიის მიერ შექმნილი მასალების საავტორო უფლებების მკაცრად დაცვა მოხდეს. ფაქტია, რომ წესები, რომლებიც არსებობს, მათი დაცვა არ ხდება. ინტერნეტი არის თავისუფალი სამყარო. მისი ხელყოფა როგორმე რაღაცნაირად რეგულაცია და ანუ რაღაც ჩარჩოებში ჩასმა უკვე იწვევს ამ თავისუფლების დაკარგვას. იმისათვის რომ აი ზუსტად ის პრობლემა, რასაც თქვენ ამბობთ, იგივე სპამები, ბავშვთა პორნოგრაფია, ძალადობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რომ არ იყოს, ეს ყოველთვის იქნება. ის რომ შეზღუდოთ, ვერასოდეს ვერავინ ვერ შეზღუდობს ამას. ერთადერთი არის რომ უნდა ამაღლდეს ცნობიერება მშობლის. მშობელმა უნდა აკონტროლოს თუ რას უყურებს მისი შვილი და რას რომელ საიტებზე შედის, რა ინტერესები აქვს და ასე შემდეგ. ინტერნეტის რეგულირების კიდევ ერთი მიმართულებაა საავტორო უფლებები. ერთ-ერთი პანელი სწორედ ამ საკითხს მიეძღვნა. როგორც აღმოჩნდა, ევროკავშირი ამ მიმართულებით ახალი რეგულაციების შემოღებას აპირებს. საკანონმდებლო წინადადებამ კი სერიოზული შეშფოთება გამოიწვია წევრ ქვეყნებში. მათი აზრით, ახალმა კანონპროექტმა შესაძლოა ხელყოს გამოხატვის თავისუფლება და ინფორმაციასთან წვდომა გაართულოს, რადგანაც პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება ერთი გამომცემლობის მიერ გავრცელებული ინფორმაციის სხვა მედია საშუალების მიერ გავრცელება. საავტორო უფლებების დაცვაზე საქართველოშიც მუშაობენ, თუმცა ოდნავ განსხვავებით, არა ამ ვერსიით, როგორც ეკონომიკის სამინისტროს წარმომადგენელი აცხადებს, კანონპროექტთან დაკავშირებით ბოლო კონსულტაციები იმართება ევროკავშირის ექსპერტებთან და ახალი კანონპროექტი პარლამენტში სავარაუდოდ პარლამენტის საშემოდგომო სესიაზე შევა. მისი მიხედვით, საავტორო უფლებების დარღვევის შემთხვევაში პროდუქციის დაბლოკვა საშუამავლო კომპანიებს დაევალებათ და არა უშუალოდ ვებგვერდებს. აზრის გამოხატვის თავისუფლების ერთ-ერთი კიდე რეგულაცია არის, რომ ახალი ამბების გავრცელების მომენტში, ანუ გამომცემლის უფლებები შემოიღეს, რო სიწყლის უფლება აქვს, მაგალითად ახალ ამბებს ყვება ჟურნალისტი და მისი გამომცემელს აქვს საავტორო უფლება და იმას ვერ გადაწერს. დღეს ინფორმაციული საზოგადოების პირობებში ჟურნალისტები ახალ ამბებს და ფაქტებს, რაც მოხდა, ვიწერთ ხო ერთმანეთისგან და ვავრცელებთ ამას საზოგადოებას აინტერესებს. და ეხლა იქ თუ პატარა მონაკვეთებზე შეიქმნა პრობლემა, რომ ამას ვერ გადმოწერ, ამ ახალ ამბავს, ამ ფაქტს ვერ გაავრცელებ ისე როგორც პირველადი გავრცელება იყო, ძალიან ბევრ პრობლემას შექმნის. მეცადეთ ნაკლები ვალდებულებები დაგვეკისრებინა ოპერატორებისთვის. ხედულობაში მაგ შუალედური ოპერატორები ელექტრონული კომერციის პროცესში. თუმცა თუ კი იქნება მაგალითად უფლებამფლობელის მხრიდან მიმართვა ოპერატორისკენ რომ ირღვევა მისი საავტორო უფლებები, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა მოუწევს შუალედურ სერვის ოპერატორს დააბლოკოს აღნიშნული კონტენტი ან ამოიღოს ქსელით. ფორუმზე ასევე ცნობილი გახდა, რომ საქართველოში იწყება ეგრეთ წოდებული კლასტერის ჩამოყალიბება, სადაც IT კომპანიები გაერთიანდებიან და საკუთარ გამოცდილებას ხვებს გაუზიარებენ. სამინისტროში აცხადებენ, რომ ეს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებასაც შეუწყობს ხოლს. ახალი პლატფორმა ასევე დაეხმარება კომპანიებს ელექტრონული კომერციის ფარგლებში ექსპორტზე გაიტანონ საკუთარი პროდუქცია. ისეთი კლასტერების განვითარების მიმართულებით ეკონომიკის სამინისტროს ტექნიკურ დახმარებას უწევს GIZ, რომლის ფარგლებშიც პირველ ეტაპზე ჩამოყალიბდება, ასე ვთქვათ, გაიწერება პოლიტიკა კლასტერების ჩამოყალიბების, მეორე ეტაპზე უკვე თვითონ კლასტერი ჩამოყალიბდება, რაც გულისხმობს იმას, რომ ყველა IT კომპანიას შეეძლებათ ისარგებლონ კლასტერით, გაცვალონ თავიანთი ხელში არსებული როგორც ინფორმაცია, ისე სერვისები, მათი ყველა სიკეთე, რომელიც მათ შექმნეს, შეუძლიათ ერთმანეთს გაუზიარონ, რაც თავისთავად ხელს უწყობს მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ყველაფერთან ერთად ინტერნეტ სივრცეში არსებულ მთავარ გამოწვევებად ინტერნეტის ხელმისაწვდომობა და ასევე ამ პროცესში ადამიანების უფლებების დაცვა სახელდება.
თავარი პრობლემა, რომელზეც დღეს მსოფლიო მუშაობს და საერთოდ თითქმის ყველა ქვეყნისათვის არის ინტერნეტთან ხელმისაწვდომობა. ქვეყნები მუშაობენ იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს კონდეს ინტერნეტი, რადგან ის დღეს მსოფლიო მოსახლეობის მხოლოდ ნახევრისთვის არის ხელმისაწვდომი. პრინციპში ამ მიმართულებით ძალიან კარგი მაგალითი გვაქვს საქართველოში, როდესაც თუშეთში მოსახლეობისთვის ინტერნეტის მიწოდება მოხდა. თავარი ამოსავალი ამ ფორუმის და დღის წესრიგის შექმნის არის ერთ სიფრთხეზე 5 დაინტერესებული ჯგუფის დიალოგი იმისთვის, რომ მივიდეთ ჩვენ სწორ გადაწყვეტილებამდე, რომ ინტერნეტი დარჩეს თავისუფალი, ის თავარი მიზანი, რაც არის ინტერნეტის შექმნის და საფუძველი, ის არ იყოს შელახული, ასე ვთქვათ. როგორც არის ინტერნეტის თავისუფლება, საყოველთაობა და როგორც მედიუმის ფუნქცია რომ არ დაკარგოს, სწორედ ამიტომ ხდება ეს დიალოგი. როგორც აღნიშნე, ამ რანგის ფორუმი საქართველოში პირველად იმართება, უნდა ითქვას ისიც, რომ ეს არის პირველი შემთხვევა, როდესაც ფორუმი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყანაში ჩატარდა, მისი ძირითადი ნაწილი ხვალ გაიმართება და მას ეკონომიკის მინისტრი გახსნის. დიდი მადლობა. საერთაშორისო ინტერნეტ ფორუმის დეტალებზე სალომე მეცხარიშვილი საუბრობდა. ჩვენი კიდევ ერთი ჟურნალისტი თამარ დემეტრაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ახლა პირდაპირ ეთერში. მან კომუნიკაციების კომისიის 2017 წლის ანგარიშის მთავარ აქცენტებს მოუყარა თავი და ახლა შეეცდება ყველას ერთად გვაჩვენოს ის სურათი, რაც შარშანდელი წლის საფუძველზე იკვეთება ამ ბაზარზე. თამუნა, მოგესალმებით, გისმენთ. მოგესალმებით. 5.5%-ით გაზრდილი ბაზარი, ასეთია საკომუნიკაციო სექტორის შედეგი 2017 წლისთვის კომუნიკაციების მარეგულირებელმა კომისიამ წლიური ანგარიში გამოაქვეყნა. ანგარიშის მიხედვით ამ სფეროში მომუშავე კომპანიების შემოსავალმა 2017 წელს 1.328 მილიონი ლარი შეადგინა, რაც წინა წლის მაჩვენებელ 69 მილიონი ლარით აღემატება. უნდა აღინიშნოს, რომ საკომუნიკაციო სფეროს შემოსავალი ყოველწლიურად სტაბილურად მზარდ შედეგს აჩვენებს და ამ კუთხით არც 2017 წელი აღმოჩნდა გამონაკლისი. რამდგომარეობა ცალკეული სექტორების მიხედვით დავიწყოთ მობილური კავშირგაბმულობის ბაზრით. მობილურ ოპერატორებს ფინანსური წელი 2017 წელს ნამდვილად არ ქონიათ, მათი შემოსავალი წლის განმავლობაში თითქმის 8%-ით გაიზარდა და ჯამში 448 მილიონი ლარი შეადგინა. თუმცა თუ შევხედავთ გრაფიკს, ჩანს, რომ კომპანიების შემოსავლებმა ჯერ კიდევ ვერ მიაღწიეს იმ მაჩვენებელს, რომელიც მათ 2013-14 წლებში ჰქონდათ 455 მილიონს. ჩვენ მკითხეთ ექსპერტებს, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამ ჩავარდნის მიზეზი, რაც კომპანიებს 2015-16 წლებში შემოსავლების კუთხით უფიქსირდება. ექსპერტები ამ ფაქტს დემპინგური ფასებით ხსნიან, რითიც კომპანიები სწორედ ამ წლებში საჯარო მოხელეებს ემსახურებოდნენ, რამაც სავარაუდოდ მათ შემოსავლებზეც იქონია გავლენა. საინტერესო აბონენტების რაოდენობაც ბოლო მონაცემებით მობილურ კომპანიებს 5.700.000 აბონენტი უფიქსირდებათ. ეს კი იმას ნიშნავს, რომ საქართველოში მოქალაქეების აბსოლუტური უმრავლესობა ორ აქტიურ სიმბარათს იყენებს. ვის რამდენი აბონენტი ყავთ და როგორ ინაწილებენ კომპანიები ბაზარს? ანგარიშის მიხედვით პირველ ადგილზე მაგთია 37%-ით, მეორეზე ჯეოსელი 35%-ით, მესამეზე კი ბილაინი 26%-ით. ბაზრის მცირე ნაწილი უკავია სილკნეთს. აქვე ერთი საინტერესო სტატისტიკური მონაცემით ამ სეგმენტზე 2017 წლის განმავლობაში საქართველოს მოქალაქეებმა მობილური ტელეფონით თითქმის 10 მილიარდი წუთი ისაუბრეს. ყველაზე მნიშვნელოვანი ზრდა საკომუნიკაციო ბაზარზე მობილური ინტერნეტის მოხმარების კუთხით ფიქსირდება. 2017 წელს 2016-თან შედარებით ერთმა აბონენტმა საშუალოდ 34%-ით მეტი მოცულობის მობილური ინტერნეტი მოიხმარა. ზოგადად ამ სერვისით კი აბონენტების ნახევარი სარგებლობს. გადავდეთ უკვე ფიქსირებულ სატელეფონო ქსელზეც, რომელიც ნელ-ნელა შეიძლება ითქვას, რომ ისტორიას ბარდება. 2017 წელს სააბონენტო ბაზა კიდევ 13%-ითაა შემცირებული 714,000 აბონენტამდე. უნდა აღინიშნოს, რომ 2013 წელთან შედარებით ამ სერვისით მოსარგებლე მომხმარებელი თითქმის განახევრებულია. და დასასრულს კიდევ ერთი საინტერესო სტატისტიკა, ამჯერად მობილურ ტელეფონებზე, რომელი ფირმის ტელეფონებს ანიჭებენ უპირატესობას საქართველოში. როგორც ანგარიშიდან ირკვევა, ყველაზე პოპულარული ფირმა Samsung-ია. ამ ფირმის აპარატებით აბონენტების 31% სარგებლობს, რაც 1,5 მილიონი ადამიანია. მეორე პოზიციაზე Nokia აბონენტების 19% მოიხმარს მის წარმოებულ ტელეფონებს და მესამე პოზიციას იკავებს Apple, რომლის iPhone-ებიც აბონენტების 11%-ს აქვს. ეს კი დაახლოებით 580,000 ადამიანია. მადლობა თამუნა დემეტრაშვილს საინტერესო ინფორმაციისთვის. განვაგრძობთ გადაცემას. ბავშვთა სამყაროში გასული წლის იანვარში გაჩენილი ხანძრის გამოძიება ამ დრომდე გრძელდება. დაზარალებულთა ერთმა ნაწილმა კომპენსაცია მერიისგან მიიღეს, თუმცა ყველაზე მეტად სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყარო დაზარალდა, რომლის 1000-მდე მოღვაწე სასამართლო პროცესების დასრულებას და სადაზღვევო კომპანიის მხრიდან ზარალის ანაზღაურებას დღემდე უშედეგოდ ითხოვს. ბავშვთა სამყაროს დაზარალებულები და აქციონერები საპროტესტო აქციებს მართავენ და საგამოძიებო უწყებას რიგ მოთხოვნებს უყენებენ. ელენე გოგბერაშვილი დეტალებით.
ბავშვთა სამყარო ხანძრიდან წელიწად ნახევრის შემდეგ ასე გამოიყურება. გამოძიება გრძელდება. 1000-მდე დაზარალებული მოვაჭრე კი პროცესების დასაჩქარებლად საპროტესტო აქციებს მართავენ. ამ დრომდე სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყარო დაზარალებულად ცნობილი არ არის. შესაბამისად, ამ დრომდე არ მომხდარა ალდაგის მხრიდან 6 მილიონ ლარამდე სადაზღვევო რისკის ანაზღაურება. ჩვენ ვითხოვთ, რომ არ არის დაზარალებულად ცნობილი სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყარო, ჭიანურდება გამოძიება და ამის გამო ადამიანები წელიწად ნახევარი ელოდებოდნენ ამ გამოძიების დამთავრებას და რის მერეც მოხდებოდა დაზღვევის თანხის ანაზღაურება და ჩვენ თვითონ მივხედავდით ჩვენ თავს და ავაშენებდით იმ ობიექტს, რომელიც დაგვიწვეს და დაუბრუნდებოდა ეს ადამიანები თავიანთ სამუშაო ადგილებში. ბავშვთა სამყაროს აქციონერები და მოვაჭრეები გამოძიების დროულ დასრულებას ელოდებიან. მათ შესაბამისი მოთხოვნით დღეს პროკურატურას მიმართეს. საქართველოს პროკურატურამ დაუყოვნებლივ ცნობს დაზარალებულად სააქციო საზოგადოება სავაჭრო სახლი ბავშვთა სამყარო. რეაგირება მოახდინოს პროკურატურამ იმ დაზარალებულთა ჩვენებებზე, რომლებიც სასამართლოში განაცხადეს, თავად ვიადასტურებენ, რომ არავითარ გადასახადებს არ იხდიდნენ. პროკურატურამ საერთოდ მიივიწყა და არავითარ ღონისძიებებს არ ახორციელებს ხანძრის გამომწვევი პირის წამკიდებლის გამოვლენის მიზნით. სააქციო საზოგადოება ბავშვთა სამყარო მოიჯართა ერთი ნაწილის მოთხოვნებს ემიჯნება. ისინი აცხადებენ, რომ მათთან პირდაპირ სახელშეკრულებო ურთიერთობა არ ქონიათ და მათ მერიისგან ყოველგვარი გამოკვლევის გარეშე კომპენსაციის სახით უკვე მიიღეს 3000 ლარიანი დახმარება. ეს ხალხი მართალია დაზარალდნენ, მაგრამ მათი დაზარალება არის ძალიან ისეთი სიმბოლური იმ დაზარალებასთან, რაც სააქციო საზოგადოებამ განიცადა. აქ ჩვენ ვსაუბრობთ მილიონებით ზიანზე, რომელიც არის გამოწვეული როგორც ქონების, ასევე უძრავი ქონებისა და ასევე საბრუნავი საშუალებების და შესაბამისად დაახლოებით 20 მილიონის დაზარალებული საზოგადოება არის დღეს არ არის აღიარებული დაზარალებულად, თუმცა ეს ხალხი, რომელთაც ზოგს 2000, ზოგს 3000 შეიძლება ნაკლები ან მეტი დაუზიანდათ, მაგრამ სამწუხაროდ დღეს ეს ხალხი გამოდის და იძახის, რომ ზოგს 100.000, თურმე ზოგს 200.000 და ასე შემდეგ დაუზიანდათ. ხანძრის შედეგად ბავშვთა სამყაროს მოვაჭრეებმა სოლიდური ზარალი მიიღეს. როგორც ამბობენ, ელოდებიან კომპენსაციებს, რომლის მიღება სადაზღვევო კომპანიის მხრიდან ზიანის დროულ ანაზღაურებაზეა დამოკიდებული. ჩვენ აქციონერები არა ვართ, ჩვენ მეიჯარები ვართ. დღემდე ჩვენ თეთრი არ მიგვიღია, იმიტომ რომ ველოდებით გამოძიებას, რომელიც ასე უაზროდ გრძელდება და არ ვიცით ვის ინტერესებში არის, რომ ეს გამოძიება ასე გაგრძელდეს, ჩვენ ბანკები გვაქვს, ჩვენ ოჯახები გვაქვს, ჩვენს უკან ბავშვები დგანან. ბავშვთა სამყაროს ნონ დაზარალებულად, რათა ეს თანხა რითაც არის დაზღვეული ბავშვთა სამყარო, გადმოირიცხოს დროულად, აი ამდენი ხალხი ახლა ვინც არიან აქ მოსულები, ყველა ელოდება ამ დაზღვევას. ბავშვთა სამყაროში ხანძარი გასული წლის იანვარში გაჩნდა. ხანძრის შედეგად მიყენებული ზარალი 19 მილიონ ლარს აღწევს. დაბრუნდით ტელეპიროლის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. ქართული გეოგრაფიული აღნიშვნები შვეიცარიის კონფედერაციაში უკვე დაცულია. შესაბამისი შეთანხმება შვეიცარიის ინტელექტუალური საკუთრების ინსტიტუტსა და საქართველოს ინტელექტუალური საკუთრების ეროვნულ ცენტრს საკპატენტ შორის შვეიცარიის დედაქალაქში გასული კვირის ბოლოს გაფორმდა, რომლის გადაღების საშუალებაც BMG-ს გუნდს ჰქონდა. რატომ არის მნიშვნელოვანი გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვა და რა ეკონომიკური დატვირთვა აქვს ამ შეთანხმებას? ამის შესახებ ყველაფერს თელარა გელანტიასა და გურამ ხუნდაძის სიუჟეტიდან შევიტყობთ. საქმის კურსი კი ამ დროისთვის ასრულებს მუშაობას. საღამოს შეხვდებით ბექა ბაციკაძე. 22 საათს და 45 წუთზე დროებით. იცხოვრე და იყავი ბედნიერი. შვეიცარიის დახასიათების ყველაზე ლაკონური ფრაზი სიზუსტეში კონფედერაციის დედაქალაქში ჩასულიდან რამდენიმე საათში დავწუნდით. ბერნის დათვალიერების შემდეგ კი მე და ჩემი ოპერატორი მთავარი ღონისძიებისკენ გავემართეთ. შვეიცარიის ინტელექტუალური საკუთრების ინსტიტუტსა და საკპატენტ შორის გეოგრაფიული აღნიშვნების და ადგილწარმოშობის დასახელებების ურთიერთაღიარების და ურთიერთდაცვის შესახებ შეთანხმება უნდა გაფორმდეს.
რაც იმას ნიშნავს, რომ თუ ვინმე ხვანჭკარას, წინანდელს, სულგუნს ან სხვა აღნიშვნებს უნებართოდ გამოიყენებს და მომხმარებელს ამით შეცდომაში შეიყვანს, შესაბამისი ადმინისტრაციული ქმედებები განხორციელდება. მაგალითად, ასეთ ღვინოებს სავაჭრო ქსელიდან ამოიღებენ. ევროკავშირი, ჩინეთი, მეზობელი ქვეყნები და ახლა უკვე შვეიცარია. შეთანხმებაზე ხელი მოწერილია. საკპატენტის თავმჯდომარე ნიკოლოზ გოგილიძე გვიყვება. იმ შემთხვევაში, თუ სხვა ქვეყნებიდან ადგილი ექნება მცდელობას, რომ ქართული აღნიშვნების გამოყენებით მოიპოვონ რეპუტაცია შვეიცარიის ბაზარზე, საქართველოს ასეთი ფაქტების აღკვეთის შესაძლებლობა ექნება. ამ ხელშეკრულებაში დაცვის გარდა ჩავდეთ აღსრულების ძალიან ეფექტური მექანიზმები, რაც გულისხმობს იმას, რომ თუკი შვეიცარიის ტერიტორიაზე აღმოვაჩენთ უფლებების დარღვევით წარმოებულ ქართულ პროდუქციას, გეოგრაფიული აღნიშნულებით დაცულ პროდუქციას, ხელშეკრულება ითვალისწინებს მექანიზმს, რომლის მიხედვითაც ჩვენ შევაყოვინებთ შვეიცარიის მხარეს ამ დარღვევის შესახებ და შვეიცარიის მხარე იღებს ვალდებულებას, რომ ადმინისტრაციული ზომებით დაუყოვნებლივ ამოიღოს ეს პროდუქცია მიმოქცევიდან. შვეიცარია ჩვენი პროდუქციისთვის არის ძალიან, ასე ვთქვათ, კარგი ბაზარი, ვინაიდან აქ სპეციალურიანობა არის საკმაოდ მაღალი და გეოგრაფიული აღნიშვნებით დაცული პროდუქცია ზოგადად არის ძვირიანი პროდუქცია, ვინაიდან გეოგრაფიული აღნიშნული პროდუქციის დაცვა პროდუქციას მატებს დამატებით ღირებულებას, იმიტომ რომ მოხმარებლისთვის ეს არის ინფორმაცია, რომ პროდუქტი არის განსაკუთრებული, პროდუქტი არის მაღალი ხარისხის და შესაბამისად ღირსძვირი. და მომხმარებელი ზოგადად სოფლიოში არის მზად იმისთვის, რომ გადაიხადოს მეტი ასეთი პროდუქციისთვის, ვიდრე ჩვეულებრივ იგივე სახის პროდუქტში იხდეს. ხელმოწერის ოფიციალური ნაწილის შემდეგ შვეიცარიის ინტელექტუალური საკუთრების ინსტიტუტის ვიტრინაში გამოფენილი ნიმუშები დაგვათვალიერებინა ნიკოლოზ გოგილიძის შვეიცარიელმა კოლეგამ. გვითხრა, რომ ქართული ღვინო მოსწონს და ფიქრობს, რომ ადგილობრივ ბაზარზე ჩვენი ღვინო შვეიცარიელების გულის მოგებასაც შეძლებს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შვეიცარიული გეოგრაფიული აღნიშვნები იქნება დაცული საქართველოში, ქართული კი შვეიცარიაში. გეოგრაფიული აღნიშვნა მიუთითებს პროდუქციის ხარისხზე. შვეიცარიული შოკოლადი ყველი მომხმარებელში იწვევს შვეიცარიის ასოციაციას და მათთვის მნიშვნელოვანია ამაში დარწმუნებულები იყვნენ. ბუნებრივია შვეიცარიული ღვინო უფრო მომწონს, მაგრამ როცა ქართული ღვინო აღმოვაჩინე, ძალიან მომეწონა. ვფიქრობ, რომ ქვეყნებს შორის ამოქმედებული თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი შესაძლებლობას მოგცემს ქართული ღვინოები ხშირად გავსინჯოთ. შვეიცარიაში ღვინის ჯამური მოხმარების მხოლოდ 40%-ს ფარავს შვეიცარიული ღვინო, დანარჩენი კი იმპორტირებულია. დარწმუნებული ვარ, ქართული ღვინო იპოვის თავის ადგილს ჩვენს ბაზარზე და იქნება კონკურენტული. აიპოში გამართულ ოფიციალურ ხელმოწერას შვეიცარიის კონფედერაციაში საქართველოს ელჩი დავით ჯალაღანიაც ესწრებოდა. მასპინძლებისგან სიმბოლური საჩუქრების მიღების შემდეგ ელჩმა ჩვენთვისაც მოიცალა. ენდემური, აუთენტური, ტრადიციული საქონელი წარმოებული ორივე ქვეყანაში ერთმანეთის ბაზრებზე იქნება დაცული და ეს აუთენტურობა და ეს მათი ორიგინალური წარმომავლობა იქნება ხელშეუხებელი. ეს რა თქმა უნდა თავიდან აგვაცილებს ნებისმიერი გაყალბების მცდელობას და ასევე რა თქმა უნდა გარანტიას მიცემს ჩვენს მომხმარებელს ორივე ქვეყანაში, რომ ისინი ნამდვილად აუთენტურ, ორიგინალურ და მაღალი ხარისხის პროდუქციას შეიძენენ. ეს ლოგიკური გაგრძელებაა სწორედ იმ ქართული პოტენციური ან უკვე არსებული საექსპორტო პროდუქციისთვის, რომელიც თავის გზას იპოვის შვეიცარიულ, ძალზედ მაღალ პროდუქტიულ და მაღალ მსხვერპლობით უნარიანობით გამორჩეულ ბაზარზე. გეოგრაფიული აღნიშვნების ურთიერთაღიარების და ურთიერთდაცვის შესახებ მიღწეული შეთანხმების და საქართველოს პირველი რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წლის იუბილეს აღნიშვნა საკპატენტის და შვეიცარიაში საქართველოს საელჩოს ორგანიზებით ბერნში გამართულ საზეიმო მიღებაზე გაგრძელდა, სადაც ქართული სამზარეულო და ქართული ღვინოების მრავალფეროვანი ასორტიმენტი გულგრილს არავის ტოვებდა. ჩემს ცხოვრებაში პირველად გავსინჯე ქართული ღვინო და ძალიან მომეწონა. შვეიცარიელი ხალხი ძალიან გახსნილია სიახლეებისა და ახალი გემოების მიმართ. სიხარულით იღებენ სხვადასხვა ღვინოებს და დიდი ალბათობით ქართული ღვინოც შეძლებს დაიკავოს თავისი ადგილი აქაურ ბაზარზე. ქართული ღვინო ჩილეს ღვინოს გავს და ეს ძალიან კარგია. დღეს პირველად გავსინჯე და მომეწონა. ვფიქრობ, შვეიცარიის ბაზარზე კონკურენტული იქნება და მომხმარებლების მიზიდვას შეძლებს. სტუმრებისთვის, რომელთა შორის როგორც კერძო სექტორი, ისე ოფიციალური პირები და შვეიცარიელი ქართველები იყვნენ, საქართველოზე როგორც ღვინის აკვანზე პრეზენტაციით გიორგი სამანიშვილი წარსდგა. ღვინის ექსპერტს მიაჩნია, რომ შვეიცარიაში ქართული გეოგრაფიული აღნიშვნების დაცვა დიდი მნიშვნელობის მატარებელია. ეს ნიშნავს, რომ ქართული დასახელებები, ისეთი როგორც არის ხვანჭკარა, კინძმარაული, მუტუზანი და ასე შემდეგ, დაცული იქნება უკვე შვეიცარიის ბაზარზეც. ალბათ იცით, რომ ევროკავშირის ქვეყნებში ეს უკვე დაცული არის. რითი შეიძლება იყოს კონკურენტული ქართული ღვინო ან რომელი ღვინოები?
დასაწყისისთვის ეს იქნება საფერავი, როგორც ყველა ახალ ბაზარზე და რა თქმა უნდა ეს იქნება ჩვენი ქვევრის ღვინოები, როგორც უნიკალური, განსხვავებული და განსაკუთრებული ღვინო. BMG-ის კამერის ობიექტივს არც საქართველოს შვეიცარიის ბიზნეს საბჭოს ხელმძღვანელი გამოპარვია. ნონა მამულაშვილი დარწმუნებულია, რომ გეოგრაფიული აღნიშვნების ურთიერთდაცვის და EFTA-ს წევრ ქვეყნებთან თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმის ამოქმედება ქვეყნებს შორის ეკონომიკურ ურთიერთობებს გაზრდის. ამ ღონისძიებაზე ჩვენ სწორედ ამ მიზნით ჩავერთეთ, ერთის მხრივ იმისათვის, რომ ქართულ კომპანიებს, რომელიც ქართულ პრემიუმ ხარისხის ღვინოს აწარმოებენ, მიუწევთ საშუალება, რომ შვეიცარიის ბაზარზე გამოვიდნენ და შესაბამისად პარტნიორები მოძებნონ. მეორეს მხრივ ჩვენი პარტნიორი შვეიცარიული პალატების საშუალებით ჩვენ მოვიწვიეთ პოტენციური ქართული ღვინის იმპორტიორები. ინტერესი საკმაოდ დიდია. როგორც ვიცით, EFTA-ს წევრ ქვეყნებთან, რომელთა შორისაა შვეიცარიაც თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმი 1 მაისიდან ამოქმედდა. საკპატენტმაც თავისი მისია შეასრულა. ქართული გეოგრაფიული აღნიშვნები უკვე შვეიცარიაშიც არის დაცული. საკპატენტის ინიციატივითვე დაბეჭდილი ქართული ღვინის კომპანიების საინფორმაციო ბუკლეტებიც ადგილზე იყო. ახლა ჯერი კერძო სექტორზეა. რამდენად ეფექტიანად მოახერხებენ შვეიცარიული მაღალმწყვდელუნარიანი ბაზრის ათვისებას.